მოგესალმებით ეთერშია დღის კომენტარი 7-ის ნახევარზე მე თენგო ომანიძე გახლავართ. Თბილისში ნატოს გენერალური მდივნის ოფიციალური წარმომადგენლის ხავიერ კოლომინას ვიზიტი შეფასების საგანია. Დასავლელი დიპლომატი საქართველოს დედაქალაქს კონკრეტული გზავნილებით ეწვია და ამის შესახებ მედიასთანაც გააკეთა განცხადებები. Კოლომინა ამბობს, რომ დასავლეთი უკმაყოფილოა რუსეთის სამხრივი გადაწყვეტილების პასუხად ოფიციალური თბილისის წარმომადგენლების რეაქციით. Მისი თქმით, დასავლეთში შიშობენ, რომ პირდაპირი ფრენების აღდგენის შემდეგ შესაძლოა საქართველო რუსეთისთვის სანქციების გვერდისავლის მექანიზმად იქცეს. Ჩვენი პოზიცია შეშფოთების პოზიცია. მოსკოვისგან ასეთი გადაწყვეტილება არ მოგწონს, მაგრამ ეს სამხრივი გადაწყვეტილება იყო. შეშფოთება უფრო რეაქციებს ეხება, რომლებიც თქვენი პარლამენტის ზოგიერთი წევრისგან, მთავრობის წევრისგან ნახეთ. ვინაიდან კრიტიკული მომენტია, რომ უკრაინის მხარდაჭერა გავაგრძელოთ, რაც პრიორიტეტია ყველა ჩვენგანისთვის და პრიორიტეტი უნდა იყოს ყველა ჩვენი პარტნიორისთვისაც. რეაქციები, რომლებიც ნახეთ, როგორც მინიმუმ ჩრდილს ქმნის იმ პოტენციალისთვის, რომ რუსეთი რაღაც სივრცეს იპოვის აქ, რათა სანქციებს გვერდი აუაროს. Საკმაოდ მკაფიონი ვიყავით, რომ ეს არ უნდა მოხდეს და თქვენ ხელისუფლებას მოუწოდეთ, რომ შესაბამისი ზომები მიიღოს, რათა ეს არ დაუშვას. დასავლეთის ეჭვებს და შიშებს აძლიერებს ადგილზე პროევროპული პოლიტიკური ჯგუფების მხრიდან წარმოებული კამპანია, რომლებიც გამუდმებით აცხადებენ, რომ საქართველოდან რუსეთში სანქცირებული პროდუქტი იგზავნება. Მართალია, ამის დადასტურება არასდროს მომხდარა და არ არსებობს კონკრეტული ფაქტი, რომელიც რადიკალების ნარატივს გაამყარებდა, მაგრამ ისინი ქართულ ოცნებასთან ბრძოლის მოტივით მაინც განაგრძობენ საერთაშორისო ასპარეზზე საკუთარი ქვეყნისთვის რეპუტაციული ზიანის მიყენებას. Მარავინ არ სთხოვს საქართველოს პასუხს რუსეთის გადაწყვეტილებების გამო. აქ მთავარი არის შენ როგორც ხელისუფლება, როგორ შეხვდები რა განცხადებებს გააკეთებ. ქართული ესმის ხელისუფლება მიესალმება რუსეთის პუტინის ამ გადაწყვეტილებებს. ეს არის პრობლემა, თორე რუსეთის გადაწყვეტილებებზე კიდევ ერთხელ ამბობ, საქართველოს ხელისუფლებას პასუხს არავინ არ თხოვს. Სამი თეთრი თიაფია რუსეთიდან შემოტანილ ბენზინი, სამი ოთხი თეთრი თიაფია პური, რომელიც შემოდის რუსეთიდან. რამდენი თეთრი ეს თავისუფლება მიმართავ და სახელმწიფოებრიობა მიმართავ ქართული ოცნების ლიდერებს? რამდენი თეთრი ეს თავისუფლება? ევროკავშირის წევრობა რომ გინდა ამ ომში, სადაც ცივილიზებული სამყარო არის კვლელი პუტინის, ტერორისტი პუტინის წინააღმდეგ გაერთიანებული, შენ არ უნდა შეეკრა ტერორისტ პუტინს, რომელიც 123 ქვეყანაში იძებნება და ჰააგის სასამართლომ გაასამართლა როგორც სამხედრო დამნაშავე. ამიტომ მნიშვნელოვანია ჩვენ ის თამაშის წესები არ დავარღვიოთ, რაც აქვს ევროკავშირს და ცივილიზებულ სამყაროს. ოფიციალური თბილისის წინააღმდეგ გამოთქმულ კრიტიკას და ბრალდებებს ქართული ოცნება ფართოდ დახუჭული თვალებით უყურებს. მიუხედავად იმისა, რომ ნატოს გენერალური მდივნის წარმომადგენელი პუნქტობრივად ასახელებს რა პრეტენზიებს უყენებს დასავლეთის საქართველოს, მართველი გუნდის საზოგადოებას ჯიუტად არწმუნებს, რომ ჩვენი ქვეყნის მიმართ არავითარი კითხვის ნიშნები არ არსებობს და ახლა მთავარია 12 პუნქტიანი გეგმის შესრულებაზე ვიყოთ ორიენტირებული. პარლამენტის თავმჯდომარეს ჰქონდა მასთან შეხვედრა და რამდენადაც შემთთვის ცნობილია ყველა ინფორმაცია, რომელიც 12 პუნქტიანი გეგმის შესრულებასთანაა დაკავშირებული, ისევე როგორც ფრენების საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც ცალმხრივად რუსეთის გადაწყვეტილებაა და აქ საქართველოს როლი აბსოლუტურად ნულოვანი არის. ამის თაობაზე დეტალური ინფორმაცია მიეწოდა მას და რამდენადაც შემთთვის ცნობილია, არანაირი კითხვის ნიშანი ამაზე არ არსებობს. ფაქტი არის ერთი, რომ ჩვენ სრულფასოვნად და ძალიან მაღალი ხარისხითა და სტანდარტით მიუყვებით 12 პუნქტიანი გეგმის შესრულებას, რომელიც არის დასკვნით ფაზაში. Სწორედ ჩვენ დედაქალაქში კიდევ ერთი მაღალი რანგის ვიზიტის შესახებ და იმ გზავნილების შესახებ გვექნება საუბარი გადაცემის პირველ ნაწილში, რომელიც დასავლეთიდან გვესმის. გადაცემაში სასაუბროდ შემოგვიერთდება უფლებადამცველი ჟურნალისტი ბატონი ზაზა დავითაია. მოგესალმებით ბატონო ზაზა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. გამარჯობა თენგიზ, მივესალმები ალტიმპოს მაყურებელს, მოგილოცავთ ამაღლების ბრწყინვალე დღესასწაულს. უერთდები, მილოცავს, მოლოცავ მაყურებელსაც, თქვენც ასევე.
Mă mi-a kitchot ai ჩამოვიდა საქართველოში საკმაოდ მაღალი რანგის სტუმარი გახლავთ, ეს არის ნატოს გენერალური მდივნის ოფიციალური წარმომადგენელი, რომელმაც ჩამოიტანა კონკრეტული გზავნილები, მესიჯები და განსხვავებით აი წინა ვიზიტებისგან ბევრად უფრო კონკრეტული არის ამ შემთხვევაში. Batoni stumari, რომელიც ღიად ამბობს რა პრეტენზიას უყენებს დასავლეთის საქართველოს. Ანუ აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ მათ რაიმე ტიპის დამამტკიცებელი საბუთები ამისი აქვთ, მაგრამ როგორც თვითონ ამბობენ, ის რეაქციები, რაც ქართულ საზოგადოებაში და მათ შორის სამთავრობო წრეებში გამოიწვია რუსეთის მხრიდან ცალკრივად ფრენების და განახლებამ, ეს მათ აძლევთ იმ ეჭვების საფუძველს, რომ შესაძლოა საქართველო გახდეს რუსეთისთვის სანქციების გვერდის აულის ინსტრუმენტი. Ამას იმიზეზებენ, თუმცა რეალურად ალბათ ამოთხოვნის მიღმა დგას, რომ ჩვენ ყველანაირი კავშირი, ეკონომიკური კავშირები უნდა გავწყვიტოთ რუსეთთან. Ამაზე ოპოზიციის რეაქციას მოვისმინეთ, როგორია რაღაც ისეთი ყალბი პათეტიკით გამოდიან ოპოზიციონერი ლიდერები, რომ გვითხრას მთავრობამ რა ღირს თავისუფლება და რა ფასი აქვს თავისუფლებას მათთვის. Აი, თქვენ რას ფიქრობთ თვითონ დასავლურ ნარატივებზე უშუალოდ და აი ამას როგორც იყენებს აქ ადგილობრივი რადიკალური ძალები, როგორც იყენებენ, რა შეფასება შეგვიძლია ამ ყველაფერზე გავაკეთოთ? Აი, მე მოვისმინე ახლა რეპლიკა ერთ-ერთი პოლიტიკოსის, რომელიც ამბობს, რომ რუსეთიდან შემოსული პური 3-4 თეთრი თიაფი ღირსო და ამის საფასურად ღირსო თავისუფლების დათმობაო? მე ვსვამ კითხვას, აი დავარებოთ თავი, რუსული პური იაფი ღირს უფრო თუ ცვირი ღირს? მე მას და ზოგადად მის მიმდევრებს კითხვას დაუსვამ. არის კი ის თავისუფლება, რასაც გვთავაზობს ჩვენ დასავლეთი და რის ფასად უჯდება საქართველოს ეს ყალბი თავისუფლება? ეს თავისუფლება არ არის, მოდი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ როგორც კი საქართველომ ვთქვათ თავის, ასე რომ ვთქვათ, სუფლიორების და ბატონების ნებას გადაუხვია და რაღაც თავის დამოუკიდებელი პოზიცია გამოაცხადა, ვთქვათ, როგორც კი გამოვიდა მორჩილების ფაზიდან და რუსეთმა თავისივე გაუქმებული პირდაპირი რეისები და სავიზო რეჟიმი რომ შეცვალა, ანუ დასანქცირებული ვყავდით და შეცვალა, ან დაშლილი ვყავდით და გააუქმა სასჯელი და ესენი ვეუნებიან რომ გააგრძელეთ დაშლილის მდგომარეობაში ყოფნა და კუთხეში ყოფნაო. არაო, აი ეს მიკვირს, ეს მინდა დავაზუსტო. აი ეს თავისუფლება რა ღირს? ხო, აი ჯერ მაგას ვიტყვი. აი ეს თავისუფლება რა ღირს? რასაც ესენი ვთქვათ, აი იმ ჩარჩოში მოქცევით რომ გვთავაზობენ ჩვენ, რომ აქ დამლაგებელი ვერ დაუნიშნია ხელისუფლებას ამათი ნების გარეშე. ხო, აი ეგ არის თავისუფლება, რასაც ისინი გვეუბნებიან. აი ეგ დაუშვა ჩავთვალოთ, რომ აი რუსეთთან ურთიერთობების ნორმალიზების მცდელობა, ეს არის თავისუფლების დაკარგვა, მონობა. კაი ბატონო, ამაზე ვთანხმდებით. სანაცვლოდ რასაც დასავლეთი გვთავაზობს, ცალფეხზე დგომის პოლიტიკა, ის რომ უსიტყვოდ უნდა შევასრულოთ ყველა მოთხოვნა მიუხედავად ჩვენი სუვერენული ინტერესებისა, ეგ თავისუფლება არის რეალურად? ან ეგ რატო არის აღქმული პროდასავლურ ფლანგზე თავისუფლება? თენგო, სახარებაში უფალი ამბობს, ირეგდეთ და განგეღოთო, დააკაკუნეთ და გაგეღებათ. 30 წელზე მეტია ჩვენ ვაკაკუნებთ დასავლეთის კარზე. თავადაც ახალგაზრდა ხარ ახლა გაცილებით, ეროვნული მოძრაობიდან მოდიხარდა, ძალიან კარგად ვიცით ჩვენ რომ ჩვენ ყველანი ვიღავით დასავლურ პოზიციებზე რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ განწყობილები, იმიტომ რომ დასავლეთისგან ველოდით ხსნას და შველას და იმ დაკარგული ტერიტორიების აღდგენაში დახმარებას. მაგრამ რაც მეტი დრო გადის, დასავლეთთან ინტეგრაციას არა და არ დაადგა საშველი. ჯერ იმისთანა მასპინძელის, ასე რომ ვთქვათ, ჯიში და ჯილაგი რა ვთქვი, ამდენი ხანი რო აგაკუნებდა, არ გიღებენ კარს და იქ კიდე რაღაც პრეტენზიებს გიყენებენ, ხო? ეგ მასპინძლის პრობლემაა თუ სტუმრის, ხო, უნდა მიხვდე ადრე თუ გვიანო? სტუმრის პრობლემა არის უკვე, ხო, ანუ თუ ჩვენ ვართ გონიერი და ბრძენიერი, ამას უნდა მიხვდეთ და ხალხი ძალიან კარგად ხვდება ამას. უბრალოდ რა არის, იცი, თავს მოხვეული ხელისუფლებები რეალურად ამ ხალხის ნებას უკეთებენ იგნორს და ხალხს კი იმდენი ძალა უკვე აღარ აქვს, თქვათ, ამდენი ზომბირების, ამდენი კომპიუტერული მექანიზმებით ტვინის გამორეცხვის შემდეგ, რომ თქვათ აჯანყდეს და თავის კონსტიტუციური უფლება გამოიყენოს და შეცვალოს აჯანყებით ხელისუფლება. ერთხელ შევცვალეთ ბატონო ჩემო აჯანყებით ეს ხელისუფლება, იმიტომ რომ უსისხლოდ მართალია, მაგრამ სააკაშვილის რეჟიმი ბიძინევანიშვილის სულელი ძალიან დიდია.
მაგრამ ხალხი რომ არ ყოფილიყო იმ პოზიციაზე და იმ ნებაზე განწყობილი, ვერცერთი ოლიგარქი და ვერცერთი ფულიანი ადამიანი ამას ვერ შეძლებდა, ხო? ანუ ხალხის განწყობა იყო ისეთი. განწყობები ეხლაც არის, ხო, ეგეთი. დიქტატორმა უკან დაიხია. დიქტატორმა უკან დაიხია, შლეგმა დიქტატორმა, იძულებული გახდა იქიდანაც იმ დასავლეთიდან ყური აუწეს და უთხრეს რომ ეხლა ფთხილად. იმიტომ რომ ეხლა უკვე ჯოხით მოგადგა შენ ხალხიო რა. და რეალურად შევცვალეთ ჩვენ ხელისუფლება, გამიგეთ? მაგრამ ვიცით როგორ არის ეს მოძრაობა არის ტალღასავით რა. ერთი ტალღა რომ მოასკდება ნაპირს, ეგრევე მეორე ტალღა არ მოდის. იმ ტალღამ უკან უნდა დაიხიოს, ზადამოიკრიბოს და მე ისე უნდა მოასკდეს ნაპირს, გამიგეთ? და ეხლა აი ეს ერთი ტალღა რომ გადაიარა ამან, ერთი დიქტატურა რომ შევცვალეთ, ეგრევე თავს მოგვახვიეს ლიბერალური დიქტატურა, ლიბერასტული დიქტატურა და ის ნარატივები, რომელიც ამ დიქტატურას ახლავს თან. ეს არის ერთკესიანი ქორწინება, ეს არის ტრადიციის ზნეობის უგულებელყოფა, ეს არის ღმერთის წინააღმდეგ გამოხდომების დაშვება, ეს არის უმცირესობის ნების და უფლებების აღმატებულობა უმრავლესობის ნებაზე, რაც საფუძველშივე ეწინააღმდეგება დემოკრატიის მთავარ ინტერესებს. ანუ რეალურად ჩვენ ამივიღეთ 30-წლიანი დასავლეთის კარზე კაკუნით. მივიღეთ დამუნებული მდგომარეობა, ანუ ერთ იმპერიას დაუსრულდით, რუსეთის იმპერიას, ვთქვათ, ჰქონდა იმედი მეორე იმპერიისა, რომ ამ დაკარგულ ტერიტორიებს დავიბრუნებდით, ვთქვათ, ვერ შევძელით ამ ტერიტორიების დაბრუნება და ახლა ჩდება პერსპექტივა. იმიტომ რომ ახლა ამ მეორე იმპერიას, რუსეთის იმპერიას, ვთქვათ, აქამდე არავინ არ გეკითხებოდა ჩვენ არაფერს, იმიტომ რომ ჩვენ არავის ჩვენი აზრი არავის არაფერში არ სჭირდებოდა. მაგრამ ახლა რუსეთმა თავისი აი ამ ნაბიჯებით რეალურად ჩვენ ჩაგვაყენა, შემოგვიყვანა თამაში. აი უფრო ხატოვნად რო თქვა, ტყვია თუ არ დევს მჭიდეში, მას იარაღი ვერ გაისურის, ხო? ანუ რუსეთმა აბოიმაში მოგვაქცია, აი ჟარგონულად რო ვთქვა, გამიგე? ჩაგვდო ეს ტყვია, ანუ ჩვენ უკვე გვეკითხება რაღაცა, გამიგე? და სავაჭრო საგანი პოლიტიკური ვაჭრობის თემა გაჩნდა. დასავლეთით უგრძნობს ამას, კი, რუსეთის მხრიდან ეს ნაბიჯები იგრძნობა და არავის არა აქვს მათ შორის არ ჩვენ ფლანგზე იმის ილუზია, რომ აქ რაღაც პუტინმა ერთ დღესაც გაიღვიძა, კაიხასიაძე და მოდი ქართველები როგორ მიყვართ თქვა და ამის გამო გააკეთა. არა, რა თქმა უნდა, მას აქვს თავისი ინტერესები, მაგრამ ფაქტია ის, რომ მას ჭირდება დღეს საქართველოსთან ურთიერთობების ნორმალიზება, რაც თავისთავად გულისხმობს, რომ ჩვენი ქვეყნის პოლიტიკური ფასი არის გაზრდილი. დასავლეთში თუ გრძნობენ ამ ფასს, აი ეს არის საინტერესო, და თუ ამას გრძნობენ, რატო აქვთ აი ესეთი მათრახის პოლიტიკა პირიქით? ისინიც უნდა იყვნენ ასეთ შემთხვევაში ჩვენთან ვაჭრობით, მათ შორის საინტერესო. კი ბატონო, მაგრამ ისინი ჩვენთან არ ვაჭრობდნენ, იმიტომ რომ ჩვენ მათ მივაჭრით მართლაც მონებად, გამიგეთ? და აი ჩვენი სტუმრის პოზიციები, რომელიც აქ ჩამოიტანა, ეს რეალურად გაფრთხილება არის. ეს შეშფოთება არის მათი მხრიდან, იმიტომ რომ ისინი ხედავენ, რომ საქართველო, ანუ მიხვდა, გამოფხიზლდა უკვე რა და დაინახა, რომ შენ მეგობარი არ ახარო რა, უთხრა. ანუ პოლიტიკის და დიპლომატიის მიღმა სალაპარაკო ენა, ის ქვეტექსტები, რაც დილობიანად, რაც გამოითქმება ხოლმე პოლიტიკოსებს შორის, თქვათ, ხო? ჩვენ რომ გადმოუთარგმნოთ ეხლა ქართველ ხალხს, ეს არის ის, რომ ისინი გვეულებიან ჩვენ, რომ დუტ თქვენ ქართველებო, ჩვენი მეგობრები თუ ხართ ისევ ჩვენ ჭკუაზე უნდა იარო და ქართველები უნდაებიან. არა ბატონო მელაო, არა გამოფხიზდით, გავიგეთ უკვე რომ თქვენ არ ახართ ჩვენი მეგობრები. და ახლა ნახეთ რა ხდება. უყურეთ, მან ჩამოიტანა გაფრთხილება, მან ჩამოიტანა სანქციების მუქარა. მეორე მხრიდან რა მოდის? მეორე მხრიდან მოდის აბოიმაში მოქცევა, და მე ახსნი ახლა აბოიმაში მოქცევაში რას გულისხმობ. მე პოლიტიკურად ამის ანალიზს არ გავაკეთებ, უბრალოდ როგორც ჟურნალისტი უფლებადამცველი ესე გავაკეთებ ამის ანალიზს. იქიდან მოდის აბოიმაში მოქცევა და შემოგვიყვანა თამაში, როგორც მაგიდის მეორე მხარეს მდგომის სუბიექტი, რომელთანაც შეიძლება პოლიტიკური ვაჭრობა დაიწყოს. ახლა ვაჭრობის თემა რა შეიძლება იყოს? რუსეთს აქვს თავისი ინტერესები, გაიჭრას ახლო აღმოსავლეთში, გაიჭრას ირანისკენ, თქვათ, იმიტომ რომ ნუ ასეა თუ ისეა, მას თავი სანქციები ადარდებს, ხო? რა თქმა უნდა. საქართველოს ინტერესი რა შეიძლება იყოს? ახლა რუსეთი რო აქ აღარ შემოიჭრება, ახლა და ჩვენ არ დაგვიპყრობს და აქ ჯარს არ ჩაგვიყენებს, აქ თბილისში ამაზე 2 აზრი არ არის და კისერზე არ წამოგვიკიდებს, როგორც ადრე წამოგვიკიდა და არ გვარჩენს. ამაზე 2 აზრი არ არის, ეგეთი რაღაცა აღარ მოხდება, ხო? ანუ აი რა შეიძლება საქართველოს დააყენოს ვაჭრობის საპირწონედ? ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, ხო? ანუ უყურეთ აფხაზეთის რკინიგზის გახსნა,
რუსეთის მთავარ ინტერესად დგება სასორის ერთ პინაზე. Sasoris მეორე პინაზე tu ჩვენ მაგიდის მეორე მხარეს დავსვდები და თუ მართლა საბო იმაში ვართ და თუ ჩვენ ვიმე რამეს გვეკითხება. Ერთადერთი შეიძლება მოვთხოვოთ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ნახეთ როგორ არის საქმე. Აქეთ ამ ხრიდან რუსეთი თქვათ დაფიქრდება იმაზე რომ აფხაზეთის და სამაჩაბლოს სანაცვლოდ ჩვენ შეიძლება ტერიტორიული მთლიანობა აღგვიდგინოს და იქით ამ ხრიდან თურქეთი რომელიც პოზიციური მოკავშირეა ამ შემთხვევაში რუსეთის და situațiuri მოკავშირე და თუ კი რუსეთთან უფრო მეთხეირს ნახავს შეიძლება იმ ნატოს საერთოდ ზურგი შეუბრუნდეს ისედაც უკვე ბევრ ამეს არ უგონებს და არც ემორჩილება და არც უსმენს. Anu, საქართველოს დამოუკიდებლობის ეკონომიკური აყვავების და ტერიტორიული მთლიანობის გარანტი ერთდროულად გახდება სამი იმპერია ეს ჩვენ შემოგთავაზეს თენგო სამი სამზე ხო? Anu, ეს არ იყო მარტო საქართველოსთვის შემოთავაზება. Კი, კავკასიაში ზოგადად, ეხლა საქართველოს ალბათ იმის იღუზია არ უნდა ჰქონდეს, რომ მხოლოდ საქართველოზე იქნება. Რა, განიხილება მთლიან რეგიონის კონტექსში შეიძლება ვიყოთ ჩვენ საინტერესო ვინმესთვის. Anu, აქ ესე იგი, რუსეთის, თურქეთის და ირანის ყველაზე უფრო ხელსაყრელი ვარიანტი არის აბრეშუმის გზა, კლავ. დამაკავშირებელი მაგისტრალი ელემენტარულად, იმიტომ რომ ევროპას თავის ინტერესი რო აქვს, ნუ აქეთ ამხარეს თავის ინტერესი აქვს და ჩვენ ბატონო ჩემო, ეხლა ვიყავით რა ერთი პერიოდი თურქეთის და ირანის, ასე რომ ვთქვათ კიშპის ქვეშ მოქცეულები და ხან თურქეთის ერთგულები ვიყავით, ხან ირანის ერთგულები, მაგრამ თუ გონიერი მეფე ყავდა, ის არჩევანს აკეთებდა საქართველოსთვის კონკრეტულად რა იყო საჭირო და თურქეს დაუძრებოდა ხოლმე ირანს მიემხრობოდა, ან ირანს დაუძრებოდა, ასე გავიტანეთ თავი ჩვენ აქამდე. ახლა ევროპა აპრიორი კი არ არის, ბატონო ჩემო, და მართლა კონსტიტუციაში რო ჩაგვიწერეს იქ ევროპული განვითარება საქართველოსთვის, საქართველი ხალხისთვის, მისი ზნეობისთვის, მისი ტრადიციებისთვის და ქრისტიანული ზნეობისთვის, რაც უფრო უმჯობესი იქნება და ჩვენი ეროვნული თვითყოფადობისთვის, ის გზა უნდა ავირჩიოთ და აქეთ აფრიდან რა არჩევანი გვაქვს. თავს გვახვევენ ტვინის გამორიცხვის მექანიზმებს, უკაცრავად და გვიბიძგებენ არატრადიციული ცხოვრების წესისკენ და უზნეობისკენ და აქეთ აფრიდან რეალურად იკვეთება პერსპექტივა, რომ ჩვენი ჩამოჭრილი მარცხენა და მარჯვენა ხელი სამაჩაბლო და აფხაზეთი პოლიტიკური ვაჭრობის საგნად გავხადოთ. მე ვერ ვიტყვი, რომ ხვალე და ზეგამას დავიბრუნებთ, მაგრამ რეალური პერსპექტივა ჩდება ამის, იგამიგეთ? აი რუსეთმა ეხლა ცალმხრივად გამოგვიწოდა ხელი, ხო? მარტო იმით აღფრთოვანებულმა, რომ ჩვენ ზურგიდან დანა არ ჩავარტყით, გამოგვიწოდა ხელი და თავისივე სანქციები მოხსნა. დაინახავს ცოტა მეტკეთილნებას ქართველი ხალხისგან და საქართველოს ხელისუფლებისგან. კიდევ უფრო მეც სამოვა, იმიტომ რომ იმ რუსეთს საქართველოს სჭირდება და ცალკე საქართველო, ცალკე აზერბაიჯანი და ცალკე სომხეთი არავისთვის არაფერში საჭირო არ არის. მაგრამ თუ კი ამიერკავკასია, ვთქვათ, იქნება აბრეშუმის გზის გეოპოლიტიკური რეგიონი, მაშინ ამ ქვეყნების უსაფრთხოების, ამ ქვეყნების დამოუკიდებლობის, ამ ქვეყნების ეკონომიკური აღმავლობის გარანტი გახდებიან ის ქვეყნები და ის იმპერიები, რომელთა ინტერესში შედის ერთმანეთში ტვირთის გაცვლა და ეკონომიკური ინტერესების დამყარება და თვითონ ისინი იქნებიან დაინტერესებული, რომ აქ არაირიოს სიტუაცია, აქ სადაც შინაომი არ ატყდეს, სადაც სეპარატისტული მოძრაობა არ წარმოიქმნას, ქართველების დაგვაკმაყოფილოს, თქვათ, და ყველაფერი ისე მოაგვაროს, რომ ეს ესე იგი მათივე ინტერესებით და აი ამ ჩვენ აი მივეჩვიეთ გზის უზრუნველყოფით დაგვირგვინდეს. სამწუხაროდ ჩვენ მივეჩვიეთ ზაზა, რომ ქართული პოლიტიკა აი ესეთი ტიპის დისკუსიებისგან არის დაცლილი, ხო? ჩვენ ხედავთ, რომ მუდმივად ხდება, აი რაღაცა ისე არის მოწყობილი, რომ ეს საჯარო პოლიტიკა, რაც ტელევიზორში ისმის, რაც გავლენას ახდენს მე თვითონ ჩვენთაგანის ცხოვრებაზე, თავიდან ბოლომდე აი რაღაცა ყალბი ფსევდო ღირებულებებით არის გაჯერებული. ამის მაგალითი არის თუნდაც აი დღეს დაწყებული დისკუსია, რომ დროშები რატო არ არის გამოფენილი რუსთაველზე და ამაზე იკლავს თავს პოლიტიკური სპექტრი იმ ქვეყნის, რომელსაც მართლა ამდენი პრობლემა უდგას. მე მინდა ვაჩვენოთ თან მაყურებელს, აი რა შეფასებები გაკეთდა ამაზე ოპოზიციის მხრიდან და როგორ იმართლებს მე ამ ყველაფერზე ქართული ოცნება თავს. მოდით ვნახოთ და შემდეგ დავბრუნდეთ უკვე ამ თემაზე სასაუბროდ. ქართულ ოცნებას უყვარს, ასე ვთქვათ, პათეტიკა, ყალბი, რომ სიმბოლოებში ძალიან დიდი მნიშვნელობა და დღეს არა აქვს სიმბოლური მნიშვნელობა ევროკავშირის და ევროკავშირის დროშას რუსთაველზე, საქართველოს დამოუკიდებლობასთან ერთად.
ევროკავშირის დროშა. ეს არის ერთგვარი ალბათ ბოიკოტი იმ რეზოლუციებთან მიმართებაში, იმ გადაწყვეტილებთან მიმართებაში, რაც ისმოდა ევროკავშირის მხრიდან, ჩვენი პარტნიორების მხრიდან, ევროპარლამენტარების მხრიდან და როგორც პატარა კაცებს ჩვევიოთ ხოლმე, აი ამით გამოხატეს რაღაცა თავისი პროტესტი და უკმაყოფილება. ეს არის კონკრეტული გზავნილი, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, რომ მიმდინარეობს ამ ქვეყნის რუსეთიზაცია, რომ უკვე ისინი მხიად anti europul campania se ceviat, rom ისინი საბოტაჟირებენ ევროკავშირის სტატუსს და ესეთი დეტალები არის გამოვლინება და გზავნილები როგორც ჩვენი პარტნიორებისთვის ასევე ქვეყნის შიგნით. 26 მაისი არის ერთადერთი რამის დღე, ეს არის ჩვენი ეროვნული სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის დღე. აქედან გამომდინარე აბსოლუტურად ლოგიკურია ის, რომ მხოლოდ სახელმწიფო ეროვნული ატრიბუტიკა გამოიყენება. იმაზე აქცენტის გამახვილება, რომ ევროკავშირის დროშა ამ თემატურ კომპონენტში არ არის წარმოდგენილი, აბსოლუტურად არის აბსურდული და საფუძველს მოკლებული. ევროკავშირის დროშა როგორც იყო და არის და იქნება ყოველთვის იფრიალებს საქართველოს პარლამენტის წინ. როგორც მოვისმენთ, ეს იყო შეფასებები დღეს მთავარი დისკუსიის ერთ-ერთი მთავარი საგანი საქართველოს პარლამენტში და აი რამდენად ადეკვატური არის, მოდი ეს ვთქვათ, რომ ევროკავშირის დროშის არ გამოფენაც კი ახკმული არის რაღაც პროევროპული კურსის ღალატთან, პრორუსობად, ქვეყნის გარუსებასთან და ამის გამო პოლიტიკოსები რომლებსაც ევალებათ წესი თითოეული ჩვენთაგანი საჭიროებებზე ზრუნვათ, განან და აი რაღაც ევროკავშირის დროშა რუსთაველზე იქნება თუ არა კიდევ ერთი ევროკავშირის დროშა გამოფენილი, ამაზე ხოცავენ ერთმანეთს. აი ეს რისი მაჩვენებელი არის თქვენ? Ну, მოდი პირდაპირ ესე ვთქვათ, რომ ჯერ ერთი იყო ძალიან დიდი სნობობა და ძალიან დიდი მომიტევეთ ამ ჟარგონისთვის, მაგრამ ესეა რა, ვაზელინობა საქართველოსთან, როდესაც კონსტიტუციაში დააფიქსირეს დასავლური კურსი. Ну ай амазе დიდი სისულელე უბრალოდ არ შეიძლება გააკეთოს ხელისუფლებამ, გინდა პრორუსული კურსი რო დააფიქსიროს კონსტიტუციაში. Ай კალაპოტი რა, რა გინდა თუ არ გინდა, აქეთ უნდა ვიაროთო რა. ადრე იყო საბჭოთა პერიოდში, რომ გინდა თუ არა მოსკოვისკენ სწორებაო, ეხლა გინდა თუ არა დასავლეთისკენ სწორებაო. რატო ბატონო, როგორც მე მესიამოვნება და როგორც მე უფრო უკეთ ვიგზნობ თავს, იქნება საერთო ზურგით შევტრიალდე და ჩინეთს შევხედო რა, ვთქვა ციტყვა. ან იქნება საერთოდაც არც შეტრიალდე, კაცო, გააგრძელო მაგ კურსი ცვლა, მაგრამ აი კონსტიტუციაში გაგიჭა პოლიტიკური მოსაზრებით ჩაწერა. ეს ერთი, ახლა მეორე რა. ევროკავშირის წევრები ჩვენ არა ვართ. იქიდან დაცინვის, შეურაცხყოფის, ზალდატანების, სანქციების მუქარის და ყურის აწევის მეტი საქართველოს არც ხელისუფლებას და არც ხალხს არაფერი არ სმენია და მე არ მესმის, რატო ვართ ვალდებულები, რომ საერთოდ ევროკავშირის დროშა ფრიალებდეს გინდა სახელმწიფო დაწესებულებებზე და გინდა სახელმწიფოს ჩინოვნიკების კაბინეტებში. ანუ ესეც ძალიან დიდი სნობობა არის. რატო არ უნდა ფრიალებდეს, თქვა ციტყვაზე, ამერიკის დროშა, მაგალი პირობითად რა, ამერიკის შეერთებული შტატების დროშა. ხო გვაქვს ჩვენ სწორება, თქვა ამერიკის შეერთებულ შტატებსაც მეგობარი და პარტნიორი ქვეყანაა. როგორც ის არის სახელმწიფო ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირიც ისევე არის სახელმწიფო. ბლოკი ყოველ შემთხვევაში. სახელმწიფო, ანუ ევროკავშირი ეს არ არის, ეს არის ერთიანი ევროპული სახელმწიფო, ანუ ხო იყო საბჭოთა კავშირი, რაღაცა რესპუბლიკების გაერთიანება, ხო? აი ახლა არის ევროპის კავშირი, არის იქ სხვადასხვა ქვეყნის ეს გაერთიანება. ეს კავშირი დღეს არის, ხვალ შეიძლება არ იყოს ისევე როგორც საბჭოთა კავშირი იყო და აღარ არის. შეიძლება კი არა, უეჭველად დადგება ეგეთი დრო, როცა არ იქნება, იმიტომ რომ ყველა კავშირი იშლება ადრე თუ გვიანო. ხო და ამ ჩვენ კონსტიტუციაში იმისავით, რა ქვია, მუდმივა პისავით რომ ჩაგვიწერეს აქ, რომ გინდა თუ არა დასავლეთისკენ უნდა იყუროთო, თქვა და ახლა ვიღაცები გამოდიან დრო ჯერ საერთოდ არ ნოყოფილიყო ის დროშა სახელმწიფო დაწესებულებას და ერთხელ თუ არ არის ახლა ეს დროშა რა მოხდა მე რა თქვა ტრაგედიას რატო ეხენ ოფიციალურად თქვა გამოუცხადებია საქართველოს რომ ის დასავლურ კურსზე უარს ამბობს მე პირიქით ფიქრობ მაგალითად თენგის რას ფიქრობ იცით რომ ახლა საქართველოს ყველაზე უკეთესი თვალსაწიერი გაიხსნა ევროკავშირი იმის შიშით რომ საქართველო შეიძლება თქვა რუსეთისკენ უფრო მეტი ასე რომ ვთქვათ, სარგებელი დაინახოს იმის შიშით, რომ საქართველო არ გაექცეს რუსეთისკენ, რაღაცები ევროკავშირმაც უნდა შემოგთავაზოს ჩვენ. თითისკნევიდან მენტორულად ლაპარაკს თავი უნდა დაანებოს. ხედავთ მაგის ტენდენციებს? მეც მიმაჩნია, რომ აი დღეს რომ მე ვიყო მაგალითად. არა, ისა მონები ვიყო. დასავლელი პოლიტიკოსი რო ვიყო, ხო, პროევროპელი, აი ვინც არიან ჩვენთან პარლამენტში წარმოდგენილები, პირველი რასაც აი მათ შორის იმ კელიდეგნასთან ევროპელ ლიდერებს ვთხოვდი და მოვთხოვდი და ურჩევდი, იქნებოდა ეგ, რომ პირიქით შეასუსტეთ ეს თქვენი უაღრესად ხისტი პოზიციები, იმიტომ
რომ ეს კონტრპროდუქტიულია ქართული საზოგადოებისთვის და ის დამოკიდებულებებიც რაც ბოლო პერიოდში ქართულ საზოგადოებაში დასავლეთის მიმართ მკვიდრდება და მცირდება მათი მხარდაჭერა. Ვიღაცა მართლა კრემლიდან დაფინანსებული ჯგუფებში რო ეძებენ და რაღაც ქარისის კულებს ებრძვიან, მაგის ბრალი კი არ არის. აი ზუსტად მაგ პოლიტიკის ბრალია, რა პოლიტიკას დასავლეთის მიმართებაში. ჩვენ ხო თამოყარე ერი ვართ, ჩვენ ხო შეგნებული ერი ვართ, განათლებული ერი ვართ. Რომელიც თავს იწონებდა ყოველთვის და ქონდა ამ თავის მოსაწონებელი შესაბამისი რანგი და იმ თამასაზე იმყოფებოდა ნამდვილად რა. აი ის რასაც ახლა კელი დეგნანი აკეთებს ელემენტალურად ესე იგი იმდენად აუვარდა თავში და იმდენად ჩვენ ესე იგი დებილები ვგონი ვართ მომიტევეთ ამ სიტყვისთვის. ქალი გარაში ჩამოვიდა რომ ვიღაცას ლობირებს, ვიღაცა ბიზნესმენს ლობირებს. Და საქმის გარჩევას მეზობლებთან საქმის გარჩევაზე დაუშვა. შემოგევლოთ ჩემი თავი ამნაირი მუხლით დღეს საქართველოს ციხეებში საჟელს იხდიან კონკრეტული პირები ქურდული მენტალიტეტის ბრალდებით. პირდაპირ ამნაირი მუხლით რა. აი პირდაპირ ამნაირი მუხლით და ამ დონეზე რო გიყურებენ გესმის რომ მე ამას გავაკეთებო, ანუ ეს არის ნუ აი რა ვიცი, აი ჩვენი თავმოყვარეობის წინაამდე და აი ნუ გადაგვთელეს საერთოდ რა. Da, ანუ არ არის რა ეს არის პატრონყმური დამოკიდებულება. Რაღაცა კანონი მივიღე, მე უნდა მქონდესო, კაცო, მე მაქვს უფლება რომ მქონდესო, შენ არ უნდა მქონდესო და შენ თუ გაქო, აი რახა რუსეთსაც აქვს იგივე კანონი, ესე იგი რუსული კანონი შემოგაქო, რა. კი, მაგრამ თუნდაც რუსული კანონი შემომაქ, მე მჭირდება ეს. ჩემ სიტუაციაში ჭირდება, რომ ჩემთან არსებული აგენტურა და მეხუთე კოლონა გამოვავლინო, ხო ვთქვათ? შენ რატო წუხარ იმაზე, რომ მე იგივე კანონი შემომაქ, რომ უცხოეთიდან შენ რო აქ მიფინანსებ, აქ გადატრიალებებს, ლაზარე გრიგორიადისებს და რა ვიცი, კიდე როგორ არ იმუქრებიან გადატრიალებებით. მე არაფერი არ ჩამიდენია, თენგო ძალიან კარგად იცი და ის კრებაც, რომელიც გამოც შეთქმულებად რომ მონათლეს და არ ჩატარებულა რეალურად და ეს ხალხი ქუჩაში გამოდის, კიდეც ისვრიან მოლოტოვის კოქტეილებს, ჩვენ შვილებს, პოლიციელებს ცელს უკიდებენ და ესე იგი, ესენი ღიათ ეკომაგებიან ამათ. თან აფინანსებენ. თვითონ აფინანსებენ ის მოლოტოვის კოქტეილები, რომელიც ჩვენ შვილებს, ჩვენს პოლიციელებს ხვდებოდა. იქიდან არის დაფინანსებული იმ ევროკავშირიდან, იმ შავი სიმართლე რო თქვათ, არის ის რო კი დასავლეთი რომელიც ალი ხელით აქ მთავრობის დამხობას აფინანსებს, აი ქართული ოცნების პასუხისმგებლობა რაშია რომ მეორე ხელით მთავრობასაც აფინანსებს და არც მალავენ ამ მთავრობაც არის და სამთავრობო ჯგუფები ძალიან ბევრი არის აი ამ საგრანტო პროგრამებში ხო და ქართულ ხალხს რა არო არც არაფერი ამას გულისხმობ ანუ ერთი მხრივ ერთი ხელით დასავლეთი პატიოსანია ამ შემთხვევაში ქართული ოცნების პოზიცია რომელიც მოუწოდებს თავის დასავლელ პარტნიორებს რომ აი ისინი არ დააფინანსონ თორე მე კიდემ არ ავიღო შენ ეს ფინანსი. ხო, ანუ იცი რა, ახლა ეს უკვე ზნეობის თემა არის და ქართული ოცნება იმიტომ არ არის მართალი, აი კაცურად და ქუჩურად რო თქვა, არასწორია იმიტომ, რომ თვითონაც ასე რომ ვთქვათ, შეკრული არის, ანუ მან იცის დასავლური ფულის გემო. ისევე როგორც აი ამ ეგრეთ წოდებულმა ოპოზიციამ და ასეთ შემთხვევაში ეს ეგრეთ წოდებული ოპოზიციაც და ეს ხელისუფლებაც ქართველი ხალხის ნების იგნორირების ხარჯზე ამ დასავლური ფულით იკვებებიან და ამ ნაცეცებით იკვებებიან. ის გადატრიალებების მოწოდებები და ის დაფინანსებები და პლაკატებსაც რო ხატავენ ეს ნაცები და ლიბერასტები ხატავენ იმ დასავლეთიდან აი რა ქვია ფონდებიდან და იმეებიდან ნასაზრდოები ფულით. აბა თავის ჯიბიდან ხო არ მოიღებენ ფულს თენგო, მე მახსოვს ჩემი ყმაწვილობა, როდესაც საკუთარი სახლიდან გამომქონდა თანხა რომ ტუში მეყიდა და რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ ჩემი ხელით დახატული ლოზუნგებით მე ბრძოლა. ესენი სად იყვნენ მაშინ? აი უფროსი თაობა, რომელიც აი ამ ნაცურ ლიბერასტულ ალიანსში იმყოფებიან, მათი უმრავლესობა უფროს თაობას გულისხმობ მე. მაშინ პირდაპირ რუსულ ნარატივს ქადაგებდნენ და ჩვენ ნუ ესე იგი მტრებს და ხორცმეტებს გვიწოდებდნენ, იმიტომ რომ ამ მიმართულებას ვებრძოდით და ახლა დღეს ისინი ჩემზე უფრო მეტი ისინი გახდნენ, აკვი. აი მე დასკვნა მაქვს რა, ისინი მაშინაც მოღალატეები იყვნენ, თენგო, მაშინაც ხორცმეტები იყვნენ, დღესაც ხორცმეტები არიან. ისინი არიან თავიანთ მატერიალურ დაკმაყოფილებაზე გადასული და ჩვენ ეროვნული მოძრაობა ვახმიანებდით ხალხის ინტერესებს ელემენტარულად. დღესაც ხალხის სასიკეთოდ და საკეთილდღეოდ რაც გაკეთდება, აი რატომ ხდება ეხლა რომ მთელი საზოგადოება ერთიანდება ერთი პიროვნების გარშემო, ირაკლი ღარიბაშვილის გარშემო. ადამიანი, რომელმაც ომი ააცილა საქართველოს. რეალურად ამ ომის საფრთხე არსებობს. აქ არსებობენ რადიკალური ჯგუფები, რომლებიც ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ეს ომი გააჩაღონ.
Gavrilovs თავი დავანებოთ რა, იმ Gavrilovis მერე კიდე რამდენი ამბავი მოხდა. Ყველა სიტუაციაში ვიღაცა საღაცა, ნუ კრიმინალი მოხდება, თქვა და საღაცა ვიღაცა დაიღუპება ჩხუბში და ამის პოლიტიზებას ახდენენ. გეგონება სამე სხვა ქვეყანაში უარესი არ ახდება, ხო თქვა? ბაჭალიაშვილის საქმე, ღმერთმა აცხონოს, კიდე სხვა საქმეები, თქვა, ელემენტარულად აი სარალიძის მკვლელობა, ეს ეს ტრაგედია, საზოგადოებრივი ტრაგედია, მაგრამ ამის პოლიტიკაში გადაზრდა, ხო თქვა, რომ ხელისუფლება რაღაცას, აი ხელისუფლება არასწორად იძიებს რა, იცით? Vano Merabishvilis danashaulebs, Mihail Saakashvilis danashaulebs. Da, tu ragatsa gadatsdoma ari, vtkvat, sazogadoebashi konkretulad, igive im Saralidzis gverdze medavdgebi, vtkvat, ro man samartlianobas miagtsios, igive im Bachaliashvilis, ah, rakvia, ojakhis gverdit medavdgebi, magram amis politizatsias ro axten, shen sheiragebuli gadatrialebashi ro ginda, amisi gadasda da, kartveli khalkhistvis ise ughelis dadgma ro ginda, imitoro ikidan namtsetsebi da ფული და დაფინანსება არ მოგაკლდეს და ამ დროს ქართულ ხალხს იმ პერსპექტივას უკლავ, რომ მართლა თავისუფალ დემოკრატიულ და აყვავებულ ქვეყანაში იცხოვროს. ეს უკვე მტრობა არის, ჩემო ბატონო და კარგო. სხვა შორის მინდოდა მეკითხა, აი თქვენ იყავით აქტიური მონაწილე იმ პროცესების, რამაც მოუტანა ამ ქვეყანას დამოუკიდებლობა, რომელიც გამოცხადდა 9 აპრილს. Რამდენადაც ჩვენთვის ცნობილი არის. Რა თქმა უნდა 26 მაისის მნიშვნელობა თარიღ ამ თარიღის დატვირთვა ყველასთვის ასევე კარგად არის ცნობილი. თუმცა როდის დაიწყო საერთოდ იმ ყველაფერზე საუბარი, რომ 9 აპრილს არ აღინიშნოს მაგალითად დამოუკიდებლობა, იმიტომ რომ სწორედ 9 აპრილს გამოაცხადა. ხო აი ძალიან სწორად შენიშნე, მე აუცილებლად მე თვითონ მინდოდა რომ ამ თემაზე ჩამოვარდნილიყო საუბარი. Აი ხა აი ვინც ამბობს რომ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე არის 26 მაისი, მე მას მინდა ვკითხო, რამდენი წელი არის საქართველოს დამოუკიდებლობა, თუნდაც ფორმალურად, თუნდაც ქაღალდზე, რამდენი ხანია რაც დამოუკიდებელია? ვერ მიპასუხებენ. რატო ვერ მიპასუხებენ? იმიტომ რომ 26 მაისი 1918 წლის 26 მაისია. ის დამოუკიდებლობა, რომელიც 26 მაისს გამოცხადდა, შეწყდა 1921 წლის 23 თუ 25 თებერვალს, როდესაც აქ შემოვიდნენ შევარდნაძის რეჟიმის გადაწყვეტილება იყო ეგ პირდაპირ კითხოთ, რომ ანუ საქართველოს დამოუკიდებლობამ ახალი თანამედროვე ქართული სახელმწიფოს დამოუკიდებლობა იწყება 31 მარტიდან საფუძვლის მომზადება იმ რეფერენდუმით, რომელიც ჩატარდა, სადაც ქართული ხალხის აბსოლუტური უმრავლესობამ გამოავლინა ნება, რომ ჩვენ გვინდა საქართველო იყოს დამოუკიდებელი დემოკრატიული რესპუბლიკაო. რის საფუძველზე შემდეგ უკვე მაშინდელმა ხელისუფლებამ ზვიად გამსახურდეს ხელმძღვანელობით 91 წლის 9 აპრილს აღადგინა საქართველოს დამოუკიდებლობა 26 მაისის, 18 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აღდგენის აქტის საფუძველზე. Ანუ ისტორიული სამართალმემკვიდრეობა ააშენა, მან ჰაერიდან კი არ მოიტანა ეს დამოუკიდებლობა, იმ დამოუკიდებლობაზე დააშენა ეს. თორე ახლა ჩვენ ახლა ასეთი დამოუკიდებლობის დღეები იცით რამდენი გვაქვს? თქვა, საქართველო ხან დაპყრობილი ქვეყანა იყო, ხან თავისუფლდებოდა და უამრავი დამოუკიდებლობის დღე გვაქვს. მაშინ ავითვალოთ ეს დამოუკიდებლობა, თქვა, შუა საუკუნეებიდან, ან ცოტა უფრო ადრე, თქვა, დავითის და თამარის პერიოდიდან, მაშინ ეს დამოუკიდებლობა ვიყავით. რატო არ ვითვლით ამას? სრული აბსურდია. ხვალ არ არის საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. ხვალ არის მერაბ კოსტავას დაბადების დღე, ღმერთმა აცხონოს მისი სული, ღმერთმა გაანათლოს ეს სწორი და მართალი ადამიანი, და ხვალე არის საქართველოს უახლეს ისტორიაში ერთ-ერთი დამოუკიდებლობის მოპოვების თარიღი, რომელიც სამწუხაროდ იმავე ხელისუფლებამ, რომლის პირობებში საქართველოს ეს დამოუკიდებლობა მოიპოვა, იმავე ხელისუფლებამ გაყიდა ეს დამოუკიდებლობა, გაანიავა საქართველოს ეროვნული საგანძური და აქიდან გემის კაპიტანივით ბოლო კი არ დარჩა იმ გემზე და გემთან ერთად კი არ ჩაიძირა, თან კი არ იბრძოლა, პირველმა გაასწრო შემოსულ მტერს და ქართველი ხალხი შეატოვა ამ მტერს. ჩვენ რა თქმა უნდა ისტორიულ მემკვიდრეობას პატივს ვცემთ, მაგრამ დამოუკიდებლობის დღე, თანამედროვე ქართული სახელმწიფოს დამოუკიდებლობის დღე არის 9 აპრილი, 91 წლის 9 აპრილი, და ამას მე ხელისუფლება შევახსენებ ახლა და ძალიან კარგად იცოდნენ ეს. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონო ზაზა, ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. ვფიქრობ ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა და დაგემშვიდობებით. ჩვენ კი შეგვიძლია ვნახოთ, მოვისმინოთ ინფორმაცია რეალურად რას ითხოს დასავლეთის საქართველოსგან და რეალურად მართალია თუ არა, როდესაც ჩვენ გვაჯერებენ, რომ დასავლურ სახელმწიფოებს სრულად აქვთ გაწყვეტილი ეკონომიკური კავშირები რუსეთთან. ვნახოთ სიუჟეტი და უკვე შემდეგ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით ამ თემებზე სასაუბროდ.
დასავლეთში რუსულ ქართული ურთიერთობების მოწესრიგების მცდელობები განხილვის აქტიური თემა. ნატოსა და ევროკავშირში შეშფოთებულნი ადევნებენ თვალს მოსკოვის მხრიდან ამ მიმართულებით გადმოდგმულ ნაბიჯებს და თბილისის არაკონფრონტაციული რეაქციებით უკმაყოფილონი არიან. დასავლეთ საქართველოსგან ერთგულების დადასტურება სჭირდება, როგორც ამას მაგალითად მოლდოვის ხელისუფლება აკეთებს. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენი ქვეყანა მისივე ეგრეთ წოდებული პარტნიორების სანქციების სამიზნე გახდება. Democratul სამყაროში ყველა ქვეყანას არ შეუძლია რომ სანქციებს შეუერთდეს. Moldova-ს მაგალითად რუსეთისთვის სანქციები არ დაუწესებია, მაგრამ Moldova-მ ასევე ძალიან ძლიერი კავშირი დაამყარა დასავლეთთან. Მაშინ, როდესაც ჰქონდათ იმის შიში, რომ რუსეთი გარკვეულ პროვოკაციებს მოაწყობდა Moldova-ში. ქართული ოცნება ახლო კავშირებს ამყარებს მოსკოვთან. ამ ტიპის სანქციები, რომლებზეც ევროკავშირი ახლა ფიქრობს, ერთგვარი ბოლო საშუალებაა. ევროკავშირი ახლა ეცდება, რომ ცოტათი შეაშინოს ქვეყნები. ბატონი სალივანი, რომელიც საქართველოში ჩამოდის, ეტყვის ხელისუფლებას, რომ თუ ისინი ასე გააგრძელებენ, ეს სანქციები დაუწესდებათ. Რის პირდაპირ თქმასაც ევროპელი ლიდერები ქართულ ტელევიზიებთან საუბრის დროს ერიდებიან, ღიად ითქმება დასავლურ მედიაში. ის ნაბიჯი, რაც ბრიუსელსა და ვაშინგტონს ეჭვებს გაუფანტავდა და მათგან მომავალ თავდასხმებს წერტილს დაუსვამდა, თბილისის მხრიდან რუსეთთან ყოველგვარი ეკონომიკური კავშირის გაწყვეტაა. ამას დასავლეთში სანქციების პოლიტიკის მხარდაჭერას ეძახიან. აღნიშნულზე ბოლო გაფრთხილება ნატოს გენერალური მდივნისგან ბრიუსელის ფორუმზე მოვისმინეთ. Unda guesmodes rom mishnelovania sakartvelo im demokratiul ghirebulebebs sheesabamebodes romlebisa chven qvelas gvtsams da ratkma unda velit rom natos aratsevri mokavshireebi daitsaven sanktsieebs da rusets ukrainis tsinaagmdeg agresiuli omis dafinansebas da organizebas ar gauadvileben. Მართალია, საქართველოსგან მკაცრი სასანქციო პოლიტიკის მოლოდინი აქვთ, თუმცა დასავლეთში რიგი ქვეყნები დღემდე ინარჩუნებენ რუსეთთან მჭიდრო სავაჭრო ურთიერთობებს სტრატეგიულად მნიშვნელოვან პროდუქტებზე. საიდუმლო არავისთვისაა, რომ მოსკოვი დღემდე ასობით ათას ბარელ ნავთობს გზავნის ყოველდღიურად ევროპის მიმართულებით და ამისთვის მილსადენ დრუჟბას იყენებს, რომელიც უკრაინის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე გადის. ამას გარდა ევროპას რუსეთთან აქვს მოქმედი კონტრაქტი, რომლითაც მან უკრაინის გაზის სატრანზიტო სისტემის გამოყენებით მოსკოვისგან ყოველწლიურად 40 მილიარდი კუბური მეტრი ბუნებრივი აირი უნდა მიიღოს. არავის აქვს დამაჯერებელი პასუხი კითხვაზე რუსეთის სასტიკის შეჭრის მიუხედავად, რატომ განაგრძობს უკრაინა რუსული ნავთობისა და გაზის თავის ტერიტორიაზე გატარებას, როცა სხვა სახელმწიფოებისგან მოსკოვთან ყველანაირი ეკონომიკური კავშირის გაწყვეტას მოითხოვს. როგორც გავლენიანი ამერიკული გამოცემა Washington Post წერს, ამის მიზეზი სოლიდური შემოსავალია, რასაც კიევი მოსკოვთან ერთად იღებს. Ucrainii oficialuri pirebi atschadeben, rom isini rtul mdgomareobashi arian rusul nakhshirtsqalbadebs, romlebits kveten Ucrainis territorias. Kremlistvis milionobit dollari moaqs da khelsutsqobs Kremlis omis mankanis dafinansebas, magram Kievs aseve shchirdeba puli, romelsats is shoulobs tranzitit da surs iqos saimedo ekonomikuri partneri evropuli kveqnebistvis, romeltagan zogiert sheizleba daemokros fasebis destabilizatsia, tu Rusetis energo momarageba moulodnelad shetsqdeba. დასავლური სამყაროს არათანმიმდევრული და ხშირად უსამართლო დამოკიდებულებების შეუმჩნეველი არჩებათ მოსკოვში. საქართველოს მსგავსად ყველა ქვეყანა, რომელიც ცდილობს სუვერენული პოლიტიკის გატარებას, დასავლური შანტაჟის და მუქარის სამიზნე ხდება. ეს კი მოსკოვს ოპონენტების კრიტიკის მყარ საფუძველს აძლევს. საიდუმლო არ არის, რომ ჩვენი დასავლელი ოპონენტები დარწმუნებით, სხვადასხვა დაპირებებით, შანტაჟით ცდილობენ აიძულონ ბევრი ჩვენი პარტნიორი, შეაჩერონ რუსეთთან მომგებიანი თანამშრომლობა, ხოლო მათ საერთოდ არ აინტერესებთ, რა ზარალს მოუტანს ეს შესაბამის სახელმწიფოებს და მათ ხალხებს. Როგორ განვითარდება მოვლენები და აიძულებს თუ არა დასავლური შანტაჟი საქართველოს ხელისუფლებას უარი თქვას ქვეყნის სუვერენული უფლებების დაცვაზე, ამის პროგნოზირება რთულია. მართველი გუნდის ლიდერები ხშირად აცხადებენ, რომ რუსეთთან ეკონომიკური კავშირების შენარჩუნება იმ ფონზე, როცა ევროპული და ამერიკული ბაზარი ჩვენთვის პრაქტიკულად დახურულია, საქართველოსთვის ერთადერთი გამოსავალია.
საქართველოს აქვს სუვერენული უფლებები, რომ ჰქონდეს საკუთარი ეროვნული ინტერესები. ეკონომიკური და სავაჭრო ურთიერთობები გვაქვს რუსეთთან. 1 მილიონი ეთნიკურად ქართველი გვყავს, რომელიც რუსეთში ცხოვრობს დიასპორის სახით და პირდაპირი ფრენები რუსეთთან მემგონი ჩვეულებრივი ამბავია. თან ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ რაიმე პოლიტიკურ კონსულტაციებს ვაწარმოებთ რუსეთთან. Როგორც ვახსენე, ეს არის ჩვენი ეკონომიკური და სავაჭრო ურთიერთობების შემადგენელი ნაწილი, როგორც ევროკავშირი და ამერიკა აკეთებს რუსეთთან. Ის რომ დასავლეთს აქვს საკმარისი ბერკეტი თბილისში მწვავე პოლიტიკური კრიზისის შესაქმნელად არაერთხელ დადასტურდა გასული პერიოდის მოვლენებისას. Რამდენად შეიძლება ვიქონიოთ ქართული ოცნების პრინციპულობის სიმედი ამ ბრძოლაში, ამას საზოგადოება საკუთარი თვალით იხილავს. Rundebit eterchi da temaze sasaobrot gadatsemis meore natsilshi shemoguertdeba analitikosi Batoni Demur Giorkhelidze. Mogesalmobit Batono Demur, didi madloba stomrobistvis. Batono Demur, ramdenat tsoria imis aseti motsemulobis mtkitseba, ro dasavlet srulad auks gatsqvetili rusettan ekonomikuri kavshirebi, an tundats mishnolovan strategiulad mishnolovan produktebze, produktebit agar vaajrobs Moskovtan. Imtoro am argumentz khshirad iqeneben kholme chveni opozitsionerebi, rodesats akritikeben ak რუსეთთან ეკონომიკური ურთიერთობების შენარჩუნების პოლიტიკას. Ჩვენი ოპოზიციონერებისგან არაფერი არ უნდა გაგიკვირდეთ, იმიტომ ძალიან გონება შეზღუდული ხალხია კიდე გეუბნებით, ნამდვილად. Марионетული ჯგუფებია, რომლებიც ფინანსირდებიან და ჩვენი ბედოლათი ხელისუფლებების წყალობით ისინი ტივტივებენ ზედაპირზე. Რაც შეეხება ევროპა-რუსეთის ურთიერთობებს, რა თქმა უნდა, კორექცია გარკვეული მოხდენილია, გარკვეული სერიოზული სანქციები არის, თუმცა ყველა სანქციას აქვს კონტრსანქცია და ყველაფერია შესანიშნავად იქნა არიდებული თავიდან მესამე ქვეყნების მეშვეობით სანქცინებული საქონელი თავისუფლად შედის ევროპაში, რაც შეეხება ევროპისთვის უმნიშვნელოვანეს და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან პროდუქციას, მაზე სანქციები არ არის დაწესებული და გაძლიერებული ტემპით ხდება შესყიდვა რუსეთიდან. უბრალოდ აიღეთ თითქმის გაახუთმაგა თუ არ ცდები საფრანგეთმა ბირთვული რეაქტორებისთვის საწვავის შეძენა და ასე შემდეგ, ბენზინი მთლიანად ჩრდილო აფრიკისა და ინდოეთის მეშვეობით შედის, რომლებმაც შესანიშნავი ფული აკეთეს ევროპელების ამ სისულელეზე. Ევროპელებს რაც შეეხება, ეს არ არის მათი დამოუკიდებელი პოლიტიკა, ეს არის შეერთებული შტატები რუსების დაპირისპირება. ევროკავშირი ფარვატერშია მხოლოდ დავალებებს ასრულებს. Მისთვის რამდენად სასარგებლოა, მე მგონი კარგად აისახება ევროპულ სიტუაციაზე, მაგრამ ეს მხოლოდ დასაწყისია. Პოლიტიკური ბრძოლის ერთ-ერთი მთავარი ბერკეტი არის სწორედ ეკონომიკური ომი რუსეთის წინააღმდეგ. ჯერჯერობით ამას შედეგი არ მოაქვს, ომის კარგი შედეგი არასდროს არ მოაქვს მთლიანობაში. Საომარი მოქმედებები უკუ შედეგს იძლევა, ეხლა დარჩა კიდევ უფრო გაძლიერება და გართულება სიტუაციისა, ამას თან ზდებს სწორედ ყველა ტიპის შეიარაღების მიწოდება, რომელიც შემიძლია გითხრათ, რომ არანაირ გავლენას არ მოახდენს უკრაინაში საბრძოლო ოპერაციებში. Უშუალოდ სამხედრო კუთხით ამას არ ეხება დიდი. Მე ერთი წლის წინ დავწერე და შემიძლია ახლაც გავიმეორო. Სულ სხვა რამ ხდება, სულ სხვა ახსნა აქ უკვე ბევრ რაიმეს, იმიტომ რომ დასაწყისში სხვანაირი წარმოდგენები იყო. დღეს უკვე რეალობა იქცა ის, რასაც რუსები, მოდით ასე ვთქვათ, არც კი მოელოდნენ. Მათ არ ჰქონდათ წარმოდგენილი, რომ შეიძლებოდა დასავლეთი მათ მიმართ ასეთი ყოფილიყო, მტრულად განწყობილი. თორე მათ რუსები რომ იტყვიან, ხო იცი, შაპკაზაკი და ტელსტუი, ასეთი ეს განწყობა ჰქონდათ, შევიდოდნენ, მერე მოლაპარაკება მოხდებოდა, დაიწყო კიდევაც, ხო იცი, ყველაფერი დარეგულირდებოდა და აქედან გამოვიდოდა რუსეთი ძალიან დიდი გამარჯვებული, იმიტომ რომ მან ოდნავ მოძრაობებით შეძლო პოლიტიკური მიზნების მიღწევა.
Magram, rodesat, ruseti, dedga, sruli catastrofic, sinașe, mașini mihne, nicini rom, situația sol, svaiho, strategie, bi, da, tacticuri, rame, bi, gada, tamașta, da, cu un nahet, ra, catastrofic. Da, sau le tiho, am scenaristul, stui, tu, nu, cu un mzade, bulicina, sartum, asta. Scenarii am aze, da, sau le tiho, mzade, buda, le bizgan, mogu, bași, sam tuharot, ruse, bi, sama si celia, ihnen, da, sau le tis colonia, da, colonial, აზროვნებამ ეს მისწრაფება დასავლეთისკენ, ხო? უზარმაზარი ქვეყანა, რომელსაც ფანტასტიკური სიმდიდრეები გააჩნია და ყველაზე დიდი სიმდიდრე რუსებისა, რუსი ხალხია, რომლებიც წესიერ პირობებში არ და ფანტასტიკურ რაღაცებს ქმნის. Mă vici cargat, ras vambob, da, miuheda tamisa, corupția și criminal și chartuli kwegana, aherhepsi masrom, tliana da sau let, sromitka, gauzio, sinam de gubamito, sași și situația, economicuri, tvalsa zdricit, nahet, sujus meșobit, coldriura, tormoci milioni, kubometri, bunebrivi, airi, mieto, deba, Europa, schimba, reșeca, e ca tu. Turuceti ar ginda și ați spune, maga să eu ne bime să cartoloc, heli supleba să gane, betam ruset, stavi, adi, schaga ni uacre, schaga ni ride, schaga ni ride. Sada rișon tu se alternativa, e gata, da, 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 da. Gerti, minda economic ritual să zrici tu, visa ubreb, da, ai logistica rasatskuia, logisticul imo să zrebe bit, rusuli bazris alternativa, arar se bob, si mitro uketesi bazari, tehnicura ce uzlebelia. Eha, ramdenat ce nama bazarze, hardașe, buli, mașinoța, kwegana, sargačnia, diplomatiuri, urtir, to bez salke temari. Dar atomari, amazet sa... Amis mi-o credeau, tho guac, sa oci ro urtir, to bebi, anu-i diplomati, sarar se boba, nu sa bolo ojam și alba da, ten zgaule nas magra, mai tkoe rogor picrot, tu kim ohteba, Kide upro meti nabijis gadat gma normalizebisken igive daiqeba diplomatiuri urtiertobebi. Ai saheba is da is dramatula daisaheba ekonomikuri machoneblebis zrdaze tundas. Pirikit rats upro urtiertoba or sakhmtsiposho or sakhmtsiposhoris khats usvama da aranaeri sva insinuatsiebi amas archirdeba. Ori să cânti poșoris, gomareu, bagau, umgeu, besteba, imitom romes, urive, cuetnis, interesepsia. Ratomare, rusebistui, samhret Caucasia, sasicot, clot, nișnelovani, geostrategiul isperua, imitom romakedan, uzarmazari, saptheilu, deba, tuki, samhret Caucasia, regioni, gamukene, bulikna, rusetan, dapiris, pirebuli, zalebis, mier. Amitom, ce cargat unde gwes modest, to diplomatia romaragwak, mainz, sau ecro, economicul iurtier to bebi, zalean didia, da, numer pirveli partnioria is. Ჩვენ გაფორმებული გვაქვს ასოცირების ხელშეკრულება ევროკავშირთან და ევროკავშირთან ჩვენი ეკონომიკური ურთიერთობები მიზერულია. თვითონ ის ხელშეკრულება თავიდან ბოლომდე არის ბლეფი, კიდე გებუნებით, მე ამის თაობაზე ჯერ კიდევ 2014 წელს დავწერე, წავიკითხე ეს უზარმაზარი დოკუმენტი, დავწერე სამეცნიერო სტატია, გამოვა ქვეყნე, ყველამ წაიკითხა, არაერთი საელჩო მოვიდა, თხოვეს რომ რატო მე არავითარი ემოცია არ მქონია, მე უბრალოდ წავიკითხე, ნახე ციფრები, ნახე რა გვაქვს რის ხარჯზე და ვთქვი რომ აქედან არაფერი არ გამოვა. რატომ არის ილუზია? თეორიულად რო შეხედოთ ევროკავშირის ბაზარი არის 500 მილიონიანი აი ძინო სოფლიოს ჯერჯერობით მაინც მიიჩნევა ყველაზე უფრო მყარ სტაბილურ ეკონომიკურ სივრცედ. ჯერ ვთქვათ, სად არის მაშინ ევროკავშირის აი ამ უზარმაზარი ბაზრის ალტერნატივა, აი ბრიქსი თუ შეიძლება იყოს მაგალითად ამის ალტერნატივა. მოდით ასე ვთქვათ, დეინდუსტრიალიზებულ პრიმიტიულ ეკონომიკაზე გადასულ საქართველოს არაფერი აქვს უმდიდრესი ბაზრისთვის შესათავაზებლად. გამიგეთ არა, ის რასაც შენ თავაზობ, იქ არის. Ის არის ყველაფერი საკმაოდ შეზღუდული პირობების გავლენით, იგივე თურქების აიღეთ, თურქეთის ექსპორტი ევროკავშირში სულ სხვა ხარისხისა, საქართველოს ექსპორტი სულ სხვა ხარისხისა. Ანუ სტანდარტებს ანიჭებენ იქ. რა თქმა უნდა, თურქები გონიერი ხალხია ამ მხრივ, მესამე ხარისხოვან ქვეყანაში, როგორცაც საქართველოს თვლიან არის ნაგავი ექსპორტირებული.
ქართული ხელისუფლების სრული უპასუხისგებლობით, სრული უპასუხისგებლობით ევროპაში სხვა პროდუქცია გადის, საქართველოს არ გააჩნია კონკურენტუნარიონობის არანაირი დონე, რომ ევროპის ბაზარზე ვინმეს ადგილის დაკავება შეძლოს, არის სიმბოლური, რომ იტყვიან მიწოდებები, რომელიც არაფერს არ ცვლის, მასე შეერთებულ შტატებშიც კი ხდება რაღაცის ექსპორტი, მაგრამ რაც შეეხება საქართველოს ეკონომიკურ პოტენციალს, მისი პოტენციალი განადგურების პროცესშია საქართველოს ხელისუფლებების პოლიტიკის გამოისობით, მათ შორის ამ ხელისუფლების გამოისობით, განსაკუთრებით ესე იგი თაღლითური ორგანიზაციების, როგორიცა საქართველოს ეროვნული ბანკი. Წინამდილეში რო სიღრმეებში ჩავიდეთ და ვნახოთ რა ხდება, ეგეთ საპენსიო ფონდი რა მდგომარეობაში ჩააყენეს, ლამის გააკოტრეს, ახლა ხდება დაცული აღარ ახსენებს ისე მაგას. არაფერი არ ახსენებს, იმიტომ რომ ეს არის ერთიანი კლანური ბანდიტური სქემა, რომელიც ნებადართულია საქართველოს უზენაესი ხელისუფლების მიერ. Და ჩვენ ხვდებით, რომ ქართული ეკონომიკა უფლოთაა დატოვებული, ის ფული, რაც შემოდის, ამოდის ეკონომიკიდან, 300 მილიონი ევრო შეისყიდა ამ სულ რაღაც რამდენიმე თვეში საქართველოს ეროვნულმა ბანკმა. თავი მოსწონს იმითი, რომ არის სინამდვილეში ხდება მომსახურება კლანური ჯგუფებისა, ხელისუფლება და საქართველოს პარლამენტი, რომელიც ყველაზე დიდი მაკონტროლებელი და ხმაური სამტეხი უნდა იყოს, ფაქტობრივად ნომინალურად არსებობენ. Da, მთელი ხელისუფლება გადასულია მომსახურებაში, როგორ შეიძლება ამ ეკონომიკის პირობებში რაიმე ევროპულ ბაზარზე ისა. ამ პირობებში გთხოვენ, სწორედ ბატონო დემურ, არა პირდაპირ, მაგრამ აი სტოლტენბერგის შემთხვევაში უფრო პირდაპირი იყო ეს გამოთქმა. საერთოდ დასავლურ მედიასთან როცა საუბრობენ ეს ლიდერები, იქ ბევრად გულახდილები არიან, ჩვენ ტელევიზიებთან რაღაც უფრო თავს იკავებენ ხოლმე, მაგრამ მოთხოვნა, რომელიც საქართველოს წინაშე დგას, ეს არის ეკონომიკური ურთიერთობების სრული გაწყვეტა რუსეთთან. გასაგებია, ეს ომის შემადგენელი ნაწილია, ბრძოლის შემადგენელი ნაწილია, ფაქტობრივად ხდება მსოფლიოს გავლენის სფეროების გადანაწილება, ის რაც იყო ინგრევად, ამას ვეღარაფერი ვერ შეაჩერებს, ამიტომაა სასტიკი და უზარმაზარ მსხვებთან დაკავშირებული. სამხრეთ კავკასია არის ბრძოლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეგიონი, ამიტომ გაცაგებია ჩვენ უსუსტესი ხელისუფლებების პირობებში დასავლეთის და სხვების გავლენა ძალიან დიდია. ჩვენ ფაქტიურად მარიონიტეზებული ხელისუფლებები ყავდა კიდე გეუბნებით, რომელმაც უზარმაზარი ზიანი მოიტანა, მათ აქვთ ის მიზანი, რომ საქართველო ჭირდებათ რუსეთისთვის პრობლემის შესაქმნელად. დამოუკიდებლად ქართული სახელმწიფოს ღირებულება ევროპელებისთვის არ არსებობს. ისინი რომ პატივისცემით იყვნენ ქართველი ხალხისადმი, მისი კულტურისადმი, მისი სახელმწიფოებისადმი განწყობილი, იმდენად უტვინოები არ იქნებიან და ქართული კულტურის წიაღში LGBT პროპაგანდას არ მოგვახვედნენ თავზე და სავლურ რომ იტყვა ფასეულობებად ამ სიბი. აი მაგის მიზეზი რა არის? გასაგებია რომ მიზეზი არის, რატომ ხედავენ ისინი, რომ ეგრე უფრო ეფექტური არ იქნება მათთვისაც? რა საქმე რა შეიცით, საკმარისი იყო ევროპელებს პატივისცემა გამოეჩინათ ქართველებისთვის და ქართველები გააღმერთებდნენ მათ, იმიტომ რომ საქართველოში განათლებული საზოგადოება და ჩვენ შესანიშნავად ვიცით რა არის დასავლური კულტურა, რა მიღწევები აქვს ამ კულტურას, ფანტასტიკურად ძლიერი მიღწევები, და ჩვენ შესანიშნავად ვიცით, რომ ის რაც ჩვენ გავიარეთ 120 და 140 წლის უკან, ახლა გადის ევროპა, იმიტომ რომ არის წმინდა წყლის ტროცკიზმი შეფუთული ნეოლიბერალურ დამპალ იდეოლოგიაში. ეს არის არადასავლური კულტურის შედეგი, არამედ იდეოლოგიის შედეგი, რომელიც არის მექანიზმი იმისა, რომ სხვაზე გავლენა მოახდინონ და თავისი პოლიტიკური მიზნები მიაღწიონ. ამიტომ ეს შეცდომა მათ უბრალოდ ვერ გაითვალისწინეს ქართული ხალხის სულიერი სიძლიერე. მოდი კიდე ქართულ კულტურას და ქართულ ხალხს ასეთი ცივილიზაციები მონელებული აქვს თავისი ისტორიის მანძილზე, იმიტომ რომ ისინი
მოინელა არა საქართველო, მაგრამ შიგა პრობლემებმა მოინელა ისინი, ამიტომ ჩვენ არ გვიკვირს ეს დაჯახება პირიქით. დარჩენილი რამდენიმე წლის განმავლობაში, სანამ ლანდშაფტი შეიცვლება მსოფლიო პოლიტიკური ლანდშაფტი მაქხედველობაში, საქართველოზე ზეწოლა იქნება უდიდესი. Მისი მარიონეტული, ეგრეთ წოდებული ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრის მეშვეობით, ნახეთ რას გვანან, რა ფრაზეოლოგია, რაზე რეაგირებენ, რამდენი ხანი გავიდა საქართველოს პრობლემაზე, მოგისმენიათ რაიმე? არაფერი ამას ვამბობ. საქართველოს პოლიტიკა არის გადაქცეული ამპროდასავლურია, ამპრორუსულია, აი სხვა ადგილი არ არის. ეს არის სწორედ მშვენიერი ტექნოლოგია, იმიტომ რომ ეს ხალხი არ არის საქმეზე მოსაუბრე, ამათ არ შეუძლიათ, მათ შეუძლიათ ამ პრიმიტიულ დონეზე აზროვნება, რომ თურმე რომ დროშები არ არის გამოკიდებული და რუსეთისკენ გაიქცა საქართველო მირბის, არა პირდაპირ, რომ ესე იგი ლარსის გავლით რუსეთში ამოყოს და ესეთი კრეტინული, კიდე გეუბნები, ამათ დანდობა აღარ შეიძლება. Კიდე გეუბნებით, რა რუსეთზე ლაპარაკე? რუსეთი არის მოცემულობა, ხას უსვამ? Შენ რა გინდა დასავლეთი, რომელიც ებრძვის რუსეთს, მიეხმარო დასავლეთს, რომ რუსეთი გაანადგუროს? მოდი ასე ვთქვა. კი, ეს არის მიზანი, ამას ამბობ. ხო, მაშინ მე შემიძლია ეხლა სრულიად სააღა მდგომარეობაში მყოფი, ყოველთვის არ მდგომარე, შემიძლია გითხრათ, რომ ვინც ამას ფიქრობს, რომ დასავლეთი რუსეთს გაანადგურებს, არის გონება დამთხვეული, უვიცი, კიდე გეუბნებით, იმიტომ რომ იმისთვის, რომ ორი ქვეყნის დაპირისპირებაში აწონ დაწონო, შენ სამხედრო პოტენციალი უნდა შეადარო ერთმანეთს და შენ უნდა შეადარო ეკონომიკური შესაძლებლობები. რა თქმა უნდა, ფაქტორები ომში. ვინ მოგწონს შენ ამ შედარებისთვის, მაშინ შენ სერიოზული კაცი არა ხარ, იმიტომ რომ შეუძლებელია ჩემი სიმპატია ანტიპატიებით მევადარებდი. ვერავითარი ნატო ვერ დაამარცხებს რუსეთს, პირიქით პრობლემები იქნება, უკრაინის შემდეგ იქნება უდიდესი დაპირისპირება და ძალიან საშიში. ამიტომ იმ საზიზღარმა პროპაგანდამ, რომელმაც ქართული საზოგადოების საკმაო ნაწილს გონება გაუბრუნდა, განსაკუთრებით საცოდავი ახალგაზრდები არიან, რომლებმაც საერთოდ დაკარგეს ახალგაზრდების ნაწილი ამ იდეოლოგიის გავლენით, თორე ჩემი თაობისა და უფრო ახალგაზრდა საშუალო თაობის ადამიანები საცოდავები არიან. ერთ-ერთი ჩემი თაობის კაცი დაზეპირებული ქონდა, არა და კომუნისტების დროს სრული არარაობა იყო და რა დიდებული იქნება ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაციო, მიხდი დაიზეპირე, ეს გადაბუმლად შეუძლია ამის თქმა და ამნაირ, ესე იგი, ტრაგიკომიკურ სიტუაციაში ვართ. ამიტომ ჩემი სიტყვები კარგად დაიმახსოვრეთ, ჩვენი მთავარი მიზანია და მე ამას დიდი ხანია ვლაპარაკობ, იმიტომ მივდივარ ამ დაპირისპირებაზე, იმიტომ კი იცით განწყობა როგორი ამ ხალხის, სადღაც ბჭყალებში ლანძღავენ რაღაცეები. მაგას ეხა დიდი ხანია ეგ კომპლექსებისგან გავტოვოთ. აქ არის საფრთხე, თუ მთელი საზოგადოება დარწმუნდება იმაში, რომ იმ სულელურ პროპაგანდაში და ჟანგიანი ტანკების დონეზე დავა ჩვენი აზროვნება და ეს რუსეთის და ასეთ რამეზე, კიდე გეუბნები, მე რუსეთი მომწონს თუ არ მომწონს სახელმწიფო პოლიტიკაზე როცა ვლაპარაკობ, მნიშვნელობა არ აქვს. რუსეთი არსებობს, ჩვენ გვინდა რუსეთი არ არსებობდეს, ხო? უფრო ადრე ჩვენ არ ვიარსებებთ, ვიდრე რუსეთს გავანადგურებთ ჩვენი დახმარებით. თუნდაც აი მაგ ლოგიკას რო გავყვეთ, რომ დაიშალოს ეგ რუსეთი, რუსის აი სადღაც რა წარმოდგენა აქვს მაგათ, რომ სათკრება და ერთი მეზობელი, ერთი რუსეთის მაგივრად რო 50 რუსეთი გეყოლება მეზობელი, ჩვენთვის რამე კაია მაგაში. აი ეს არის სწორედ დასავლური სტრატეგია, რუსული სახელმწიფოს განადგურება. ახლა მე რატო უნდა მევიღო ამაში? რა მე ახლა ავდგე და თურქეთი არ მომწონს და თურქეთის სახელმწიფოს განადგურებაზე ვიმუშაო, ან და აზერბაიჯანია მეზობელი და მის განადგურებაზე, ან სომხეთი არის და მის, ეს არის მოცემულობა. შენ თუ გინდა განვითარება, შენ უნდა მოძებნო ურთიერთხელსაყრელი ურთიერთობები მეზობელ ქვეყნებთან. შენ მეზობელი ქვეყნები არაფრად მიგაჩნდეს, როგორც ამ გონება გახვრეტილ პოლიტიკურ მოღვაწეებს და ევროკავშირი, როგორც ესე იგი კომუნიზმი, ესე იგი იდეა ფიქსი, რომ შენ იცხოვრებ ბედნიერად თუ შეაბიჯებ და მზად არიან, ხო ხედავთ, ქართული ლიბერალური
საზოგადოება ოღონდ ევროპაში შევიდეთ და მზადარიან LGBT მზადარიან ტერიტორიული მთლიანობაზე აღარისაუბრონ ეს თქვა ღია თქო რა ამიტომ რა რიცით რუსეთის დაბრუნებული სამაჩაბლო რა მე ძალიან მოურიდებელი ვიქნები იმიტომ რომ 15 თვეზე გავიდა საომარი ოპერაციებიდან დღესაც ვერ მიხვდნენ რა ხდება ვინ ვისთან არის დაპირისპირებული რატომ არის დაპირისპირებული გახვეული არიან ამ სხვა ქვეყნის დროშებში და ნაძირალები გმირებად წარმოუდგენიათ დაგიტერა მაგრამ ცუდად ცუდი პოხმელია იქნება აუცილებლად რა შეეხება რუსეთს რუსები თვითონ მიხედავენ დასავლეთთან უფრო სწორად შეერთებულ შტატებთან დაპირისპირებით თვითონ მოაგვარებენ ამას ჩვენი ბრძოლა არ არის ეს რაც შეეხება ნატოსა და ევროკავშირს ნატო და ევროკავშირი შეერთებული შტატების გარეშე საერთოდ არ წარმოადგენენ რაიმე ძალას ამიტომ ნატოს გაპეშტიშება თითქოს ის რაღაცას გააკეთებს ნატო ვერაფრის გამკეთებელი არ არის ნატო საშინელ მდგომარეობაშია ჩაყენებული უკრაინის მოვლენების გამო მეტი რა უნდა გააკეთოთ თუ თავი რო გქონდათ შევიდოდნენ ჯარით შევიდნენ და რაც მიიღებენ დაინახათ ამიტომ აქ არ არის ნატოზე და ევროპაზე საუბარი და ამ მკვდარ ორგანიზაციებზე საქართველოში აპელირება და მით უმეტეს სახელმწიფოს მომავლის ევროკავშირზე და ნატოზე მიმა არის გონებადამთხოვლობის საუკეთესო მაგალითი გადაივლის ეს ყველაფერი მთავარია სახელმწიფო მინიმალური რაიმე დანაკარგით გავიაროთ ეს უბედურება შემდეგ დრო გვიკარნახებს მთავარი რომელიც არც ხელისუფლებას ესმის კარგად და ოპოზიციას მით უმეტეს დროებაა სხვანაირი ძალიან სწრაფად ცვალებადი მთავარი ფუნდამენტალური ნიშანი დღევანდელობის არის არ აიღო არანაირი გრძელვადიანი ვალდებულებები არ შეიძლება დღეს სრულიად გაურკვეველ სიტუაციაში აიღო რაიმე გრძელვადიანი ვალდებულება და დახურო ოფციები რომელიც სხვა სწრაფად ცვალ გარემოში გაიჩნდება ეს თუ არ გესმის პოლიტიკოს რა გინდა პოლიტიკაში მაგრამ გასაგებია საქართველოსთვის პოლიტიკა რაც არის ეს არის ყველაზე კაი ფულის საშოვნელი მე ქუთაისიდან წარმოშობილი ადამიანი საშოვარი ხო იცით შოუ ხო და აი ამ ფულის საშოვარია შენიერი კორუფციაშია ყველაფერი ბადანდემურ მინდა გითხოთ აი ალტერნატივებთან დაკავშირებით პროდასალურ ფლანგის ესეთი არგუმენტი არის რომ ევროკავშირი არის ერთადერთი სივრცე სადაც შეიძლება საქართველო მიაღწიოს იმ მიზნებს ეკონომიკურ მიზნებს ამ შემთხვევაში რაც მას ყვილი ეკონომიკური თვალსაზრისით ეს არის აბსოლუტურად ყვილი რატომ დავანებოთ ემოციებს აი მე კაი ცუდზე არ ვაპარავ შენი პოტენციალი 32 წლიანი გამანადგურებელი პოლიტიკის შედეგად გამოფიტულია პროფესიონალიზმი დაკარგულია განათლება ფსევდო განათლებით ჩანაცვლებულია და თან საბუნებისმეტყველო საინჟინრო სპეციალობები საერთოდ იგნორირებულია და მთელი ეს ქართული ახალგაზრდობის უდიდესი ნაწილი სულელურ პროფესიებზე არიან არანაკლებ სულელურ უნივერსიტეტებში მომსახურების სფეროს რაც ეს არის ის რომლებიც ცოდნას არ იძლევა ეს არ არის ეს არის ხელობები რომელიც პრიმიტიულად შეიძლება ახლა გასაგებია ახლა კლიენტის მოძებნა და მიყვანა და ესენი ამას თავისი მნიშვნელობა აქვს გამოყენებით სფეროზე მაგრამ განათლება დაიყვანო ამაზე რომ ბაზრის მოთხოვნას უნდა აკმაყოფილებდეს ეს არის ამ პარაზიტი განათლების სამინისტროს და იმ პროფანების ბრალი დილეტანტების ბრალი რომლებმაც ისიც კი არ იციან განათლების დანიშნულება და ცოდნის დანიშნულება რა არის? ცხადია, ბაზრის მოთხოვნას ცოდნა განათლების სისტემა აკმაყოფილებს, მაგრამ ეს პატარა სეგმენტია. სხვა სეგმენტები განათლებისა, ცოდნის დაგროვებას და ცოდნის სწრაფ ზრდას უნდა ემსახურებოდეს. ამის ნაცვლად, ამიტომ მკვდარია საქართველოსთვის ევროპული ბაზარი, ამერიკული ბაზარი, იაპონური ბაზარი, ჩინური ბაზარი. სანამ გვინდა ამ პრიმიტიულ ჩაიზე და ჩაი და ღვინო და араყი კარგია ეს არის თავისი სეგმენტი მაგრამ ამაზე ვერაფერს ვერ ააგებ სად არის ტექნოლოგიური დარგები სად არის რაიმე ინოვაციური პროდუქტი სად არის რომელ
Europul bazar de la Paracov, Sakartvelos, Khelisupleba da opoziția, rodesat gazapkhuli gavida khnatetsva tavdeba da 10000-ობით ჰექტარი დაუხნავ დაუთესავირჩება საქართველოში. კი, ნამდვილად ასეა. სულ ვაკურდები ხოლმე აი ეს, რომ თუ მიწევს ქალაქიდან გასაზრდელზე რომ უყურებ და ადამიანები უარს ამბობენ მიწის დამუშავებაზე, ხელისუფლება ხელს უწყობს ამაზე, რატომ უწყობს ხელს? იმიტომ რომ უნდა ბოდიში ამ სიტყვაზე უხეშად უნდა აახვიო დროზე აქედან. გამიგეთ არა? Ganz ხელისუფლება, ეს ხელისუფლება, რომელიც თითქოს პატრიოტულ რაღაცებს სასაცილოა, ხო? სინამდვილეში აკეთებს იმას, რომ საქართველოში ქართველებისთვის ცხოვრება გახდეს შეუძლებელი. შეუძლებელი ხდება, ამიტომ მიდიან და მიდიან. საუბედუროდ მიდიან, მაგრამ მოსახლეობის საერთო ბალანსი არ იცვლება. იცვლება ეთნიკური ბალანსი. Ამიტომ ევროპის ბაზარი შეიძლება მაშინ კონდეს, როდესაც ეკონომიკა ჩვენ რა ვქენით იცით ევროპელი და მე მაქვს შენს მონოგრაფიაში ცნობილი ინგლისელი ეკონომისტების შეფასება 1899 წლის სტატია პოსტსოციალისტურ სივრცეში საქართველო დასახელებული იყო მესამე ქვეყნად რომელიც რეფორმების შემდეგ ახალი მსოფლიო ეკონომიკური ვეფხვი იქნებოდა ჩვენ ფანტასტიკური პოტენციალი ჰქონდა. ვერც ერთი დასავლეთ ევროპული სახელმწიფო, მათ შორის დემოკრატიული გერმანული სახელმწიფო ვერ შეედრებოდა საქართველოს. რა გავაკეთეთ? გავანადგურეთ, გავძარცვეთ და ამ ლიბერალურ ტყლაპო შეხედულებათა სისტემაზე დავამყენით ყველაფერი. შედეგი არის სავალალო. ამიტომ ევროპული ბაზარი რუსული ბაზარიც ნახეთ რაზია, ის რაც მათ განსაკუთრებით ჭირდებათ. ყველაფერი კვოტირებულია, ყველაფერი შეზღუდილია, განა თავისუფალი მიმოსვლა. თვითონ რუსები არჩევენ იმას, რაც მათ ჭირდებათ. გარკვეულ მცირე სეგმენტს გაუხსნიან. დიახ, და ეს ჩვენთვის ამასაც რადგანაც საინტერესო იყო, შეიძლება თუნდაც ამავე პერსპექტივაში აღმოჩნდეს საქართველოსთვის ჩინეთის ძალიან გააქტიურება. ჩინეთი ამას აცხადებს პირდაპირ, რომ არის დაინტერესებული კონტინენტზე უშუალოდ ახალი ან დაიწყებული ძველი ლოჯისტიკური არხების შექმნით, ეკონომიკური კავშირების შექმნით და ამ მიმართულებით ძალიან დიდ სამუშაოს ატარებს. აი კავკასია რამდენად შეიძლება აღნიშნოს მისთვის საინტერესო და საქართველოს ჩაჯდეს ამ სისტემაში. ძალიან კარგი კითხვა. საქმე ის არის, რომ ეს ადრე არ იყო, მაგრამ უკანასკნელი პერიოდი ჩინეთის ინტერესი სამხრეთ კავკასიისადმი არის ძალიან მაღალი. ფაქტიურად მესამე მსოფლიო მთავარი მოთამაშე, შეერთებული შტატები და რუსეთი აქ დიდი ხანია კონფრონტაციაში არიან. რაც ხდება იგივე სომხეთ-აზერბაიჯანის და ასე შემდეგ, ეს გეოპოლიტიკის შედეგია. რაც მოხდა სოხუმში და ესეც და ცხინვალში გეოპოლიტიკის შედეგია. ეხლა ჩაერთო ამაში ჩინელები. ეხლა რუსებიც და ჩინელებიც იბრძვიან ევროპული ბაზრისთვის, ეს როგორც ბაზარი. ამიტომ ჩინეთის ინტერესი მთავარი ის არის, რომ მართალია ჩინეთი რუსეთის გავლით ყველაზე მოკლე გზით აწვდის ევროპას იმას, რაცაც აწვდის, მაგრამ დაპირისპირების ბოლო ზღვარი არ ჩანს. ამიტომ რომ გართულდეს დასავლეთსა და რუსეთს შორის ურთიერთობა, ალტერნატივებზეა საუბარი. ის ტრადიციული გზა სუეცის არხით, ეს უზარმაზარი გზა, დიდი დანახარჯებია, 2-3 თვეზე მეტი ჭირდება ზოგჯერ ტვირთების როტერდამში მიტანას, მაგრამ ყველაზე კარგი არის ის, რასაც გვია სამხრეთ კავკასიის გავლით ევროპაზე, შავი ზღვა, კასპიის ზღვა, იქ ყაზახეთი, ეს ყველაფერი მარშრუტი ამაზე იყო აგებული. სწორედ ის პროექტი, რომელიც საქართველოს ხელისუფლების გამოისობით ჩააგდეს, ეს იყო ანაკლიის არაპორტი, არამედ სატრანსპორტო კვანძის, ესე იგი, პროექტი. ამიტომ ყველაფერი სწორად იყო დათვლილი.
ეს მოითხოვს უზარმაზარ რომ იყვიან სახელმწიფოთა შორის შეთანხმებებს ჩვენ ჩავფალით ეს და ვიღაც აგერით დღეს პოლიტიკოსი რომ არის იმას მივცეთ მის ამერიკელ პარტნიორთან ერთად რომელსაც არც ფული ჰქონდათ და არც პროექტი სხვა ქართველ ძალიან მაგარ ინჟინერს ჰქონდა ვინც ყულების პორტი დააგეგმა და აშენა თავიდან ბოლომდე ამიტომ ეს ყველაფერი ქართველების კისერზია საქართველოს წინა ხელი მოდით და წინა ხელისუფლების კი არა ის საერთოდ იმ იმ ლაზიკაძე რო ლაპარაკობდა ის მინი რაღაცა იყო და ამ ხელისუფლების წინამთავრობის დიდი დანაშაულის შედეგია რომ ეს ყველაფერი ჩაიშალა ამიტომ რა არიცით ჩინელებს აქვთ ინტერესი ჩინელები რუსებთან ერთად მონახავენ საერთო ენას შუა აზიაში სამხრეთ კავკასიაში მე ამ ფონზე როდესაც სამი მთავარი მოთამაშე ევროკავშირი არავითარი მთავარი მოთამაშე არაა და ჩვენი გამოთაყვანებული კიდე გეუბნებით ამ პოლიტიკური სპექტრის გამო ევროკავშირი უნდა შემოიყვანონ მსოფლიოს სამი მთავარი მოთამაშის სადაო სათხდება ასეთი რამ პოლიტიკური თვალსაზრისით ევროკავშირი არის არაფერი ჩვარი ნახეთ რა მარიონეტი ხელისუფლებები ყავს ნახეთ რა უტვინო ხელისუფლებები ყავს ამ ხალხს უყურებთ და ჩვენი საქართველოს მომავალი გვინდა ამ ხალხის ხელში აღმოჩნდეს კი ბატონო თითქმელობა თუ უნდა მე ჩემს მოვალეობას რაც ჩემ თავს მე თვითონ მივანიჭე შევასრულებ ამას რომ ამის გაკეთება არ შეიძლება ვერანაირი ევროკავშირი ვერ შემოვა ევროპაში ევროპა ვერ შემოვა სამხრეთ კავკასიაში იმიტომ რომ ეს არის სამი მთავარი ქვეყნის მათ შორის ვერც დიდი რეგიონალური მოთამაშეები ვერ წვეტენ აქ ვერაფერს იგივე თურქეთი აიღეთ იგივე ირანი ესენი ძალიან სერიოზული მოთამაშეებია მაგრამ ისინი ვერ გადაახტებიან თავზე მთავარ მოთამაშეებს და ამ ფონზე ჩვენი პოლიტიკოსები ესე იგი ცოდვილობენ რომ არის ახლა ჩვენ ახლა დღეს თუ გადავწყვეტთ და აღმოჩნდებით ევროკავშირში ხო რა გვიშლის ხელს მაშინ უყაროთ კენჭი და შევიდეთ ვერანაირ ევროკავშირში შანსი არ არსებობს რომ საქართველო ნატოს წევრი გახდეს კიდე გეუბნებით ან გონება დაბნელებული იყო შანსი არ არსებობს იმიტომ ეს იმხელა დაპირისპირების საბაბი გახდება რომლის შემდეგ საქართველო დარჩება თუ არა ძნელი იქნება ამიტომ მოდით ასე ვთქვათ ყველაფერი რაზეა გასარკვევი ცით ყველაფერი გასარკვევია გეოპოლიტიკის დონეზე რა ხდება თავად მოთამაშეებს შორის რატომ ხდება ის რაც ხდება საშინელი რაღაც ხდება კოლოსალური მსხვერპლია უკრაინაში ნახეთ ვაგნერის პატრონმა პრიგოჟინმა თქვა რომ 20000 ვაგნერელი აქედა ნახევარი პატიმარია, ანუ მობილიზაცია რო გაკეთეთ, ნახევარი კონტრაქტია, ვინც თვითონ მოვიდა. 20000 კაცი დავკარგეთო, მხოლოდ ვაგნერი. ბატონმა მაკგრეგორმა, რომელიც ლეგენდარული სამხედრო არის და დათვალეს ყველაფერი და თქვა, რომ 50000 კაცი დაკარგა უკრაინა. მხოლოდ ბახმუტთან მებრძოლი უკრაინა. ეს ყველაფერი დასავლურ პრესაში ძალიან დეტალებშია, დათვლილია ნაწილები, რამდენი ნაწილი გადაისროლეს ბახმუტში, შედარებულია ბახმუტის სტალინგრადთან, იქ როგორც გიტლერის შეცდომა, აქ როგორც ზელენსკის სრული კრახი, იმიტომ რომ აწირა მოხდება, თქვენ თვითონ დაინახავთ. ამიტომ ჩვენ რა გვინდა ემოციის დონეზე, მე კიდე გეუბნებით. დიდი მადლობა. არ გამოვა არაფერი. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბატონო დემურ სამწუხაროდ ამოიწურა ჩვენი საეთერო დრო დაგემშვიდობებით მადლობთ საინტერესო საუბრისთვის შევახსენებთ ტელემაყურებელს რომ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილში ვსაუბრობდით ანალიტიკოსთან ბატონ დემურ გიორხელიძესთან ერთად მე დაგემშვიდობები და დიდ მადლობას გადაგიხდით ყურადღებისთვის